აი კივი ჯობია, იმიტომ რომ კარტოფილს სულად მიგებანა. არის საქმე რა შეიძლება პარკირებას, ეს არის ფულის საკითხი, მე მაინტერესებს. ინფრასტრუქტურა ამის ვინ უნდა მოწოს, გამარჯვებულმა ფირმამ, ვერიან თუ ვინ აკეთებს ამის ინფრასტრუქტურას. ან ეგრეთ წოდებულ ავტომატებს ვიდრავს. რამდენი კვადრატი გამოდის ქალაქში და რა ადგილებში გამოდის საპრივატიზაციო და როგორ იქნება ამის თუ საკონკურსო პროცესი. იმიტომ რომ დავაზუსტებ ისე არ მოხდეს რომ ადამიანმა სახლის წინ გააჩეროს საკუთარი სახლის წინ მაგალითად პარკირების გადასახადი მოხდეს. ერთ-ერთი თავი და კარგი შეასრულებია ისე. ელადური მეკითხვა და მიხარი რომ ამ თემებში შევიდოდეთ და ნახე. პირველი აქ იყო თქვათ ესე იგი ადრეთის აპარატებზე საუბარი. ადრეთის აპარატებზე მეტად წეში დებია ვინც გაიმარჯვებს თუ 50 მეტრიან რადიუსში. ხალხად არც ერთი სტრაფი ჩარიცხვის აპარატი მან უზრუნველ ყოს ან შესაბამისი აპარატის დადგმა ან სტრაფი ჩარიცხვის აპარატის დადგმა. ანუ ჩვენ თავაზობთ რომ სტრაფი ჩარიცხვის აპარატში უნდა იყოს ჩამონტაჟებული ეს სისტემა. სამწუხაროდ ბატონო მოგულია გაიხსენა ნოდარ ხადურის საყვარელი ერთეული კარტოფილი, საყვარელი ეკვივალენტი და კარტოფილით ანგარიშა პარკირებიდან ქუთაისში შემოსავლები. რჩევა მივეცე იმის შესახებ, რომ კარტოფილი თუ მიანგარიშებ, იმიტომ რომ როცა ლარი ანგარიშეს კარტოფილი ძალიან ცუდ შედეგებია მივედით. და მოგულია მაზრი გამოთქვა და რომ კარტოფილი შეცვალოს კივით.